დღეს ბოლო თამაშია ფინეთის ეროვნულ ნაკრებთან. და რა თქმა უნდა მოგების შემთხვევაში ჩვენ ჯგუფს პირველ ადგილზე დავამთავრებთ, რაც ეს ყველა ძალიან კარგად იცის და ყველა ძალიან მონდომებულია დღევანდელი თამაშისთვის და იმედია რომ ეს თამაში ჩვენთვის კარგად დასრულდება. და რაც ეხება ფინეთის ნაკრებს, ვე მრავალჯერ ვეთამაშეთ ფინეთის ნაკრებს და მართლაც ძალიან კაი შემადგენლობა ყავს, რა თქმა უნდა მათაც ჭირდებათ ეს მოგება და როგორც აღნიშნა იმედია რომ დღევანდელ თამაში გავიმარჯვებთ და ამ თამაშით ჩვენ გულშემატკივარს გავახარებთ რა. ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს დღეს ნამდვილად ფინეთის წინააღმდეგ. ყველამ ვიცით რომ მოგების შემთხვევაში უკვე პირველ ადგილზე დავრჩები ჯგუფში. თუმცა სამწუხაროა რომ დანაკლისით ხვდებით ამ თამაშს და არ გვეყოლება მთავარი გამთამაშებელი ფრანკამპი, თუმცა აქედან გამომდინარე საშუალება იქნება ეს ავტომატურად თითოეული ჩვენი მოთამაშისთვის, რომ თავიანთი შესაძლებლობები ბოლომდე გამოაჩინონ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოვიგოთ დღევანდელი თამაში. ფინეთი ძალიან რთული მოწინააღმდეგეა, ასევე ძალიან დაგვაკლდება გულშემატკივარი, რომლებიც ამ პანდემიის გამო დაშვებულები არ არიან დარბაზში. და ზუსტად ვიცით, რომ როგორი დაცვა უნდა ვითამაშოთ ფინეთის წინააღმდეგ. თამაშისთვის შემიძლია ვთქვა, რომ 100% მზადვართ. მართალია ნატურალიზებული გალბურთელი არ გვეყოლება, თუმცა ბიჭები ყველაფერს გავაკეთებთ. დასანანი მარცხი ვიწვნიეთ სერბეთთან. თუმცა ვეცდებით, რომ გავიმარჯვოთ და სასიხავლო ნოტაზე დავასრულოთ ეს შესარჩევი ეტაპი ევრობასკეტის.